მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ასეთი თემატური ტაროს თემატური კაშლები, დღის პროგნოზები, ინფორმაციები. ამ ინფორმაციებით, ამ პროგნოზებით თქვენ იქნებით შეიარაღებული, გაფრთხილებული. თქვენთვის მინდა გავშალო ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე. რა სიმსახურებთ სამყაროსგან მიმდინარე სიტუაციასთან მიმართებაში? ანუ თქვენ ცხოვრებაში ეხლა რა სიტუაციებიც ხდება, ხო? ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, კარიერასთან მიმართებაში თუ ჯანმრთელობასთან მიმართებაში, ვნახოთ აბა რას იმსახურებთ აი ამ სიტუაციებთან მიმართებაში სამყაროსგან. რას იმსახურებთ? აბა ვნახოთ. შეიძლება ფული სიტუაციიდან ძალიან ბედნიერად გამოხვიდეთ, ხომ გესმით? ძალიან ბედნიერად, ძალიან კარგად ურთიერთობები ადამიანებთან, ძალიან ბედნიერად და ძალიან კარგად წარიმართოს. მოდით ვნახოთ აბა როგორ განვითარდება ეს პროცესები და რას იმსახურებთ. რა მოგელით, რა მოიჩქარის თქვენკენ ამ აღნიშნულ სიტუაციებთან და საერთოდ სამყარო რას გიმზადებთ აი ამ მიმდინარე სიტუაციებთან დაკავშირებით? რას იმსახურებთ? აი პირდაპირ მნიშვნელობით, რას იმსახურებთ სამყაროსგან მიმდინარე სიტუაციებთან მიმართებაში? თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვის სიტუაციასაც მიესადაგება ჩემი საუბარი, ეს ინფორმაციები, რაც წამოვა ეხლა ოშოძენ ტარო და ნახოთ აბა. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო მიმდინარე პროცესებს? მეორე, თქვენ ამ პროცესებთან მიმართებაში. მესამე, ამ პროცესების ზეგავლენა თქვენს ცხოვრებაზე. მეოთხე, რას იმსახურებთ სამყაროდან ამ პროცესებთან მიმართებაში? და მეხუთე, ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა, ანუ თქვენ როგორ უნდა მოიქცეთ მიმდინარე პროცესებთან მიმართებაში. პირველი, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო მიმდინარე პროცესებს თქვენს ცხოვრებაში, მთლიანობაში, ზოგადად როგორ ხედავს? ზოგადად, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა და ვსაუბრობ ზოგადად. როგორ ხედავს ოშოძენ ტარო მიმდინარე პროცესებს? როგორ ხედავს? ეს პროცესები არის ერთგვარი ტვირთი თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში. ეს პროცესები მიმართულებას გაძლევენ თავის ჭკუაზე. თქვენ ვერ აღწევთ თავს ამ პროცესებს. არ ხართ თქვენ თავისუფალი. თქვენ ხართ დამოკიდებული აი ამ არასასურველ პროცესებზე, რა პროცესებიც მიმდინარეობს ახლა თქვენს ცხოვრებაში. ვერ აღწევთ თავს, იმიტომ რომ თქვენ სხვა გზა არ გაქვთ. ეს შეიძლება იყოს პირად საკითხებთან დაკავშირებით, ეს შეიძლება იყოს კარიერასთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით, ეს შეიძლება იყოს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. მოკლედ, თქვენ მიმართულებას გაძლევთ ის რაღაცა სიტუაციები და თქვენ კი არ აძლევთ მიმართულებას, არამედ იმ სიტუაციებზე ხართ დამოკიდებული. მეორე შეკითხვა, თქვენ ამ პროცესებთან მიმართებაში. თქვენ ამ პროცესებთან მიმართებაში ხართ დასუსტებული? დასუსტებული, აი შეიძლება თქვა სრულიად მართული ხართ თქვენ ამ პროცესების მიერ. და ეცით რა არის, აქ უნდა იზრუნოთ თქვენს ჯანმრთელობაზე აუცილებლად. აი ნახეთ, ძალიან ლაითად უნდა შეხედოთ ამ პროცესებს, ლაითად და ძალიან, ნუ ჩაუღრმავდებით. ტაროს რჩევა არის, ნუ ჩაუღრმავდებით ძალიან, რომ ეს ნერვულ სისტემაზე არ იმოქმედოს აი ამ სიტუაციებმა ძალიან.
მესამე, ამ პროცესების ზეგავლენა თქვენს ცხოვრებაზე. Თქვენ ცხოვრებაზე, რა თქმა უნდა, თქვენს ჩაფიქრებას გამოიწვევს, ფიქრობთ, როგორ დააღწიოთ თავი, დუმარეთ. Თქვენ უფრო ხართ დამყოლი პიროვნება, თქვენ არ ჩანხართ აქ როგორც მებრძოლი პიროვნება. Ხომ გესმით, თქვენ არ ხართ მებრძოლი, თქვენ არ შეგიძლიათ შეწინააღმდეგება აი ამ სიტუაციებთან. Მიყვებით დინებას. Საიტაც მიყავხართ ამ სიტუაციებს. Მესამე, ამ პროცესების ზეგავლენა თქვენს ცხოვრებაზე. Აი ნახეთ, შემოკარგო. Ძალიან მოქმედებს ეს თქვენს ჯანმრთელობაზე. Თქვენი სული ჩანს აქ, სუფთა სული, რომელიც რაღაც განცდებშია. Აცნობიერებთ თქვენს მდგომარეობას. მეოთხე, რას იმსახურებთ სამყაროდან ამ პროცესებთან მიმართებაში? ეს ძალიან საინტერესო შეკითხვა სხვათა შორის. და მართლაც საინტერესოა, ესე იგი, აქ ჩანს აბსოლუტურად თქვენ დამოკიდებულება, რომ თქვენ ხართ დამოკიდებული ამ არსებულ სიტუაციებთან მიმართებაში. სიტუაციები გმართავენ თქვენ. გესმით? სიტუაციები გმართავენ თქვენ. მოდით ვნახოთ აბა, რას იმსახურებთ სამყაროდან ამ პროცესებთან მიმართებაში. თქვენ როგორც ძალიან სულიერად სუფთა ადამიანს სამყარო გთავაზობთ დახმარებას. აი ჩემო კარგო, აი ნახეთ, თქვენ გიჭირთ დღეს აი ამ პროცესებთან განკლავება, მაგრამ სამაგიეროდ ნახეთ, რას გთავაზობთ სამყარო. ბედნიერებას, ღვთისმადლი, ჰარმონია, წარმატება მომავალში. დიახ, ახლო მომავალში თქვენ გელით წარმატება, ბედნიერება და სული სიმშვიდე. და იცით რა არის, იტყვით რომ ეს რა кошмарში ვიყავი, ეს რეები გავიარე და ეს ყველაფერი დარჩება წარსულში. ხო გესმით, აი რაც აი აქ გამოჩნდა და თქვენ გელოდებათ ბედნიერება და კარგად. მეხუთე, ტაროს რჩევა არის ესეთი, რომ უფრო გამკაცრდეთ, რომ უნდა შეგეძლოთ თქვენ რაღაც საკითხზე არასთქმა ძალიან ისე მტკიცეთ და მყარად, რომ არავინ და არაფერმა არ შეძლოს თქვენი მართვა, როგორც აი აქ პირველ არკანში ამოვიდა. სიტუაციები გმართავენ, ჩემო კარგო. ხო და მომავალში ჩანს უკვე თქვენი გამკაცრება, კონტროლს აწესებთ უკვე თქვენ ცხოვრებაზე და ჩანს მშვიდი ცხოვრება. უკვე ახლა რამდენად რა პერიოდია აქ არ ჩანს მაინც და მაინც, მაგრამ სადღაც აი 2 წელი, აი რაღაც აი ესე 2 წლის ვადაში, 2 წლის პერიოდში. ისეთი დამშვიდებული ცხოვრება, აი როეთქვენ ხოლმე ცხოვრება კიბიაო, ხო? აი თქვენ ახლა ისეთი სიტუაცია გაქვთ, რომ დაბლა ხართ ჩასული. დაბლა დონეზე. და რაღაც პერიოდში ძალიან ისე აი ამპლიტუდა, თქვენი მაღლასვლა დაიწყება. და ეს ჩანს აქ. და გაუფრთხილდით ახლა სტაბილურად შეინარჩუნეთ თქვენ ეს სიტუაცია, ეს მაღლასვლა, ეს წარმატება, რომელიც გარკვეულწილად სამყაროს თანადგომაც არის. თანადგომაც კი არა, სამყაროს თანადგომა, რომელიც აი დამსახურებულად მიიღებთ თქვენ სამყაროს თანადგომას აი ამ ყოველივედან გამომდინარე. აი ესეთი იყო ოშო ზენტარო. გაიშალა საჯაროდ ოშო ზენტარო ასეთ თემაზე: რას იმსახურებთ სამყაროსგან მიმდინარე სიტუაციებთან მიმართებაში? ან სიტუაციასთან მიმართებაში. ვინც ახლა მისმინეთ, ვინც ახლა მიყურეთ, ყველაზე არა, მაგრამ ვიღაცაზე აუცილებლად რეზონირდებოდა. ვიღაცას მოეჩვენებოდა ეს აბსურდი თავისთან მიმართებაში. ეს იყო საჯარო გასვლა, შემოკარგება, შეგახსენებთ. ეს არ არის პერსონალური გასვლა,
და გარანტიას ვერ ვიძლევი და არც ვიძლევი, იმიტომ რომ ეს იქნება თქვენი მოტყუება, ციცურეში შეფანა, რომ ყველაზე რეზონირდეს, ყველაზე ახდეს რაღაცა ინფორმაცია. ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. ასე რომ თქვენ ამ ინფორმაციით ვიზედაც რეზონირდა, იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული და უფრო იმედიანად განაგრძობთ ცხოვრებას. აი ჩვენ ასე გვეხმარება ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.